გამარჯობა, მე სოფია ვარ. 14 დეკემბრის დილამდე საქართველოში მოსალოდნელია წვიმა, ზოგან ძლიერი. ქვეყნის მთიან რაიონებში მოსალოდნელია თოვლი, ზოგან ძლიერი, ასევე ნისლი, ქარბუქი, გზებზე ლიპყინული. მოსალოდნელი დიდთოვლობის, ხილვადობის გაუარესების, ქარბუქის და ლიპყინულის გამო საავტომობილო გზების ცალკეულ მონაკვეთებზე შესაძლებელია შეიზღუდოს ტრანსპორტის მოძრაობა. რაც შეეხება მოსალოდნელ ამინდს 14 დეკემბერს, ის ასე გამოიყურება: სოხუმი +8 გრადუსი, ზუგდიდი +10 გრადუსი, მესტია +2 გრადუსი, ფოთი +11 გრადუსი, ბათუმი +8 გრადუსი, ოზურგეთი +10 გრადუსი, ქუთაისი +10 გრადუსი, ბორჯომი -6 გრადუსი, ბაკურიანი -3 გრადუსი, ცხინვალი +4 გრადუსი, გუდაური -9 გრადუსი, თელავი +5 გრადუსი, რუსთავი +8 გრადუსი, თბილისი +6 გრადუსი. ბედნიერ დღეს გისურვებთ.